ვერო ა ვერო არ და ავთო ვერო ამო ვერო არ არ უზმე რა რა ამო მანანა ამოდი დაგანე ბოზი მანანა ველი თulis გაცეს ბოზი მანანა კლიენტთან წევს ბოზი მანანა შიც არ გადაგდეს მახუმ ბოზობა დაიწყო დღეს ბოზი მანანა ველი თulis გაცეს ბოზი მანანა კლიენტთან წევს ბოზი მანანა შიც არ გადაგდეს მახუმ ბოზობა დაიწყო დღეს მასჯერ გაისტავ გარდოს ახალნაკალი შვილარია ან რა მისი ბრალია კუსი თამაშობს ძალიან გაუჭირდა არა დარდეს ვიმა თუ ქარია თმას იღებს იღებება თვლის მაგარი ქალია უჭირს ინთვის გახსენება ქალი შვილობა რომ დათმო ვერ ჩამოყალიბდა ზურა გიორგი თუ დათმო აქ არაფერი ამოდის ო ფეისბუქზე დაბოსდა ყველაფერი გადადო გზაზე და გადაგაბოსდა ბოზი მანანა ველი თვლის გაცეს ბოზი მანანა კლიენტთან წევს ბოზი მანანა შიც არ გადაგდეს მახუმ ბოზობა დაიწყო დღეს ბოზი მანანა ველი თვლის გაცეს ბოზი მანანა კლიენტთან წევს ბოზი მანანა შიც არ გადაგდეს მახუმ ბოზობა დაიწყო დღეს ვიცი ანგელოზი ვიდგონება უჭრის ბოზი ვით მინეთი მისი კოზი სკამი ტახტი ლოგინი მოუტანე და მოგიტან შემოგაღუნავს ლოგინსაც კი ყველა კიდურს მოიხმას ან დედის რაქსის მოიწნა საათში ასი დოლარი მანანას ბიჭი ომარი კარებთა რიგში რომარი გივით გამოვდი დროარი უყვას მანანაც ქნაფა ამოსი გვარულე ლოგინში თუ დაგიტრია ჯეკი ჩანია ილეც ასტრულე მანანა არ დაიღლება შენ ამაზე არი დაარდო საათში ას დოლარად მანანას ერთვება კვადრო ქალიშვილობა დაკარგა მან მაცი ვარე გამოავსო მთავარია კონდეს ფული გერგვას ავტო და კონდეს ასო ბოზი მანანა ველი თვლის გაცეს ბოზი მანანა კლიენტთან წევს ბოზი მანანა შიც არ გადაგდეს მახუმ ბოზობა დაიწყო დღეს ბოზი მანანა ველი თვლის გაცეს ბოზი მანანა კლიენტთან წევს ბოზი მანანა შიც არ გადაგდეს მახუმ ბოზობა დაიწყო დღეს ის ბოზია და აღიარა თამამად სახში თუ გარე თამას ამბობს ამაყად უნდა კარგად გაიწაფოს გაიჩითოს მამაშად ის უკვე ბოზია და თანაც ქვია მანანა იღებს კლიენტებს ესნის სიტყვის განრიგია მისადგომთან უკვე ოპელ კორსების რიგია ქალაქშიც უკვე თითქმის ყველას გაუგია ბოზ მანანას ტიბისის თან სახელი გაუთქვია ის ფიქრობს რომ დედამიწა სადგომია არა გაცდა თურმე ჩვენი ავთო მანანაზე დავაშკაცდა ჯერ არავინ ამბობს მასზე გაბოსდა და აღარ ვარგა მაგრამ ჩვენი მანჩო უკვე ახალ ბინაში გადაბარგდა ბოზი მანანა ველი თვლის გაცეს ბოზი მანანა კლიენტთან წევს ბოზი მანანა შიც არ გადაგდეს მახუმ ბოზობა დაიწყო დღეს ბოზი მანანა ველი თვლის გაცეს ბოზი მანანა კლიენტთან წევს ბოზი მანანა შიც არ გადაგდეს მახუმ ბოზობა დაიწყო დღეს მანანა გამოდი აგანე უზმეო რა ბაი გო